ბორჯომში კლასიკური მუსიკის საღამო გაიმართა. თბილისიდან მოწვეულმა ახალგაზრდა შემსრულებლებმა ღონისძიება ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტს, მეუფე სერაფიმეს მიუძღვნეს. კლასიკური მუსიკის საღამო ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტის მეუფე სერაფიმეს ლოცვა-კურთხევით და ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და კულტურის სამსახურის მხარდაჭერით გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო 8 ოპერის მომღერალმა. Концерти მიეწუნა მეუფე სერაფიმეს, იმიტომ რომ ის ძალიან ერთგული თაყვანისმცემელია კლასიკური მუსიკის და ყოველთვის გვერდზე უდგას სამ მუსიკას. მოხარულები ვართ ყოველთვის ბორჯომში ჩამოსვლით და იმედია ბორჯომელი მაყურებელი კმაყოფილი დარჩა ჩვენი კონცერტით. კონცერტი კმაყოფილი ვარ, მიხარია და ყოველთვის ხადაგებთ, რომ ასეთი შესანიშნავი ხელოვნების საღამო კონცერტი ხშირად გამართოს ბორჯომში. ბორჯომი ყოველთვის იყო ხელოვნების კულტურის ცენტრი, ქალაქი, სადაც ჩამოვზამდებოდნენ უამრავი სტუმარი, ხელოვანი, მომღერალი, მხატვარი. შემოქმედითი ქალაქია. ვისურვებ, რომ ასეთი კონცერტი კიდევ მრავალი ჩატარდეს ბორჯომში. კლასიკური მუსიკის საღამოს დაესწრო ცნობილი ბორჯომელი ოპერის მომღერალი რამაზ ჩიკულაძე. მან კონცერტს მაღალი შეფასება მისცა და ახალგაზრდა მომღერლებს საოპერო ხელოვნების ამომავალი ვარსკვლავები უწოდა. ჩვენი კონცერტის კიდე მონაწილენი ყველანი არიან, ესენი არიან მომავლის, მე ვიტყოდი რომ ვარსკვლავები, მომავლის ვარსკვლავები, რა ამომავალი ვარსკვლავები, მე ასე დავარქმევდი მათ სულ ყველას. ვერ გამოვყოფდი ვერავის, იმიტომ რომ დიდი სიამოვნებით ვისმენდნენ მათ ხმებს, მათ ულამაზეს ხმებს, მათ შესრულებას, ასევე არაჩვეულებრივი პიანისტი ქალბატონი მარინა მეტრეველი, რომელიც მათ თანხლებას უწევდა. ეს სულიერი საზრდო, რასაც ჰქვია მუსიკა და რასაც ჰქვია მით უმეტეს ვოკალური მუსიკა, ეს არის ყველასთვის დადებითი მუხტი, ყველასთვის დადებითად მოქმედებს ყველაზე და ყველას ვურჩევდი მე, რომ შემდეგში ასეთი ლამაზი საღამოები არ გამოტოვონ. ღონისძიებაზე ცნობილი კომპოზიტორების ნაწარმოებებიდან სხვადასხვა არიები შესრულდა. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ, შესანიშნავად შეასრულეს ახალგაზრდებმა კლასიკური მუსიკის ნაწარმოებები. ძალიან მაყოფილი ვიქნები, თუ ისევ ჩამოვლეთ და დაგვატყობენ თავიანთი შემოქმედები. მრავალი ასეთი კონცერტი ჩატარებული იყოს. ეს კონცერტები მოიტანს სიყვარულს, მშვიდობას, ერთგულებას, ყველაფერს, სილამაზეს, რაც ბორჯომს უხდება.